ნეიროგრაფიკის მხოლოდ ერთი ნახატით ასრულებული ოცნება. მოკლედ მინდა გაგიზიაროთ ერთი ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ქეისი. როდესაც ჩემთან მოვიდა სახატავად ერთი ახალგაზრდა ქალბატონი, რაღაც პერიოდი ვხატავდით თერაპიულად, ვამუშავებდით სხვადასხვა საკითხებს და ერთხელაც გამიჟღერა, რომ კი ძალიან წარმატებული და წარმატებული იყო კარიერაში, თუმცა ძალიან არ მოწონდა ის, სადაც ცხოვრობდა. ეს ხდებოდა დიდ ბრიტანეთში და იძახდა, რომ ძალიან ასევდიანებს ხშირად ის, რომ იშვიათად არის მზე, ხშირად წვიმს და სულ მოღრუბლულია და რაღაც ლაპარაკს შევყევით და მოკლედ მეთქი, რომელია შენი ოცნების ადგილი, თქვა, აი სად იმუშავებდი, სად ცხოვრებდი, თქო და ლაპარაკში მივედით მოკლედ იქამდე, რომ უნდა ბალიზე ცხოვრება. ოღონდ ისე, რომ არ დათმოს სხვა, ვთქვათ, პრივილეგიები, რომლებიც აქვს, გულისხმობ სამსახურს კარიერულ ნაწილში წარმატების კუთხით და რომ ყოფილიყო ისევ წარმატებული და ქონოდა პოზიცია შესაბამისი, თავისი შესაბამისი ანაზღაურებით. არ დაიჭერებთ ალბათ, მაგრამ იმ საღამოს ვხატეთ და მეორე დილით დახვდა მესიჯი Instagram-ზე თან, არა LinkedIn-ზე ან სადმე პროფესიულ ქსელში, ან მეილზე, არამედ Instagram-ზე, რომ მან მიიღო შემოთავაზება ერთ-ერთი კომპანიისგან ბალიზე გენერალური მენეჯერის პოზიციაზე. ამ ქეისით მინდა რომ მოგცეთ ინსპირაცია იმის, რომ ხატოთ და გაგიზიაროთ ის, რომ ოცნებები ნამდვილად ხდება. მთავარია ეს ოცნება ნამდვილად შენი იყოს და მთელი გულით, ანთებული გულით გინდოდეს. აბა წარმატებები და ხატეთ ნეიროგრაფიკა.